მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწვევთ ეცილონების სალონში. დღეს ჩვენ უმნიშვნელოვანესი საკითხის შესახებ გვექონება საუბარი. ეს არის ქრისტეშობა. მოგეხსენებათ, რომ ქრისტეშობით იწყება სულად ახალი ეტაპი კაცობრიობის ისტორიაში, დგება ის ნანატრი ხანა, რომელსაც დიდი ხნის მანძილზე ელოდნენ ადამიანები. სწორედ ამ საკითხზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ჩვენ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგები, ბატონები გიორგი თოდუა და რევაზ მუჯურიშვილი და ქალბატონი ასმა თოქროპირიძე. გადაცემას უძღვება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ჩვენ პირველ ყოვლისა უნდა დავეკნოთ ბიბლიურ ისტორიას, ვინაიდან ჩვენთვის უპირველესი წყარო მაცხოვრის ღვთისძის განკაცებისა და ხორშესხმისა გახლავთ თავად წმინდა წერილი. მხედველობაში მაქვს როგორც ძველი აღთქმის წიგნები, ასევე ახალი აღთქმისა. ერთ-ერთ უძველეს წინასწარმეტყველებად შეიძლება ჩაითვალოს ძველი აღთქმის პირველ წიგში, კერძოდ შესაქმეში ნაუწყები თავად უფლის მიერ, როდესაც ის ჯის არამარტო პირველ ადამიანებს პირველი ცოდვის გამო, არამედ გველსაც, რომელიც ბოროტმა ძალამ გამოიყენა თავისი იარაღად და მას შემდეგი სიტყვებით მიმართავს: „მტრობას ჩამოვაგდებ შენსა და დედაკაც შორის, შენს თესლსა და დედაკაცის თესლს შორის.“ ეს გახლავთ წმინდა წერილში პირველი მინიშნება იმაზე, რომ ღვთისძე, მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე, სწორედ ქალწულისგან იშვებოდა, ვინაიდან გამოთქმა დედაკაცის თესლი გულისხმობს ქალწულისგან შობას, ამ შემთხვევაში ღვთისძისა. ქრისტეშობამდე 7 საუკუნით ადრე ერთ-ერთმა დიდმა წინასწარმეტყველმა ესაიამ, საკუთოდ ცნობილი ეს წინასწარმეტყველება, იწინასწარმეტყველა ასევე ქალწულისგან ღვთისძის შობის შესახებ. ეს შეიძლება ასევე გამორჩეულ ადგილად ჩაითვალოს და წმინდა წერილში, რომელიც ამ უდიდეს მოვლენას მიემართება. ეს შემდეგნაირად იკითხება ძველ ქართულად: „აჰა, ქალწული მიუდგეს, ანუ მოცლად იყოს“, ზოგიერთ რედაქციაში ასეა, „და შვეს ძე“ და უწოდიან სახელ ემანუელ. იმ საზოგადოებაში, იმ დროს, როდესაც ეს ხდება, იუდეველები ვერ ჩასწვდებოდნენ ამ საიდუმლოს, რაც ღვთისძის განკაცებას გულისხმობს ქალწულისგან. აქედან გამომდინარე, თუ კი დაინახავდნენ ქალწულ მარიამს, ესე იგი მიდგომელს, ანუ მოცლადღებულს, აუცილებლად სასჯელის ქვეშ ჟურის მიერ სასჯელის ქვეშ მოაქცევდნენ. ამიტომაც იქნა რა დაწინდული ქალწული მარიამი იოსებზე, ამით ფაქტობრივად დაცული იქნა მისი სიცოცხლე და არამარტო მისი, რაც მთავარია, ღვთისძისა, რომელსაც ის ატარებდა უკვე ხორციელად ახორციელებულ თავის წიაღში. ეს არის ბოლო, ჩვენ წელს აღარჩვენდი ბოლო 4 საუკუნე. ეს არის, როდესაც ბაბილონის ტყვეობიდან უკვე ბრუნდება ხალხი, ფაქტობრივად ახალ ცხოვრებას იწყებს, შეგვიძლია ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რჯულიც აღარ ჰქონდათ მათ ბაბილონის ტყვეობის პერიოდში და მათ რელიგიური ცხოვრების საშუალება ფაქტობრივად არ ჰქონდათ და ახლიდან მოუწია თავის ცხოვრების დაწყება და აქედან გამომდინარე გახსენებაც კი მთელი იმ ძველი წინასწარმეტყველებებისა, რაც კი უკავშირდებოდა მესიას. ეხლა ისტორიულადაც აქედან, სწორედაც აქედან მომდინარეობს არამართებული წარმოდგენებიც მესიასთან დაკავშირებით, ანუ ქრისტესთან დაკავშირებით, რომ მათ მოუწიათ უკვე პოლიტიკური აზროვნების ჩართვაც, იმიტომ რომ ახან გასაჭირი ჰქონდათ, ანუ მხოლოდ სულიერება აღარ იყო აქ მნიშვნელოვანი მათთვის ყოველ შემთხვევაში, ანუ პოლიტიკურათაც გადაერთვნენ და ისინი ელოდებოდნენ პირდაპირი გაგებით, რომ მოუტანდა ამ ერს და შესაბამისად კაცობრიობასაც, მათთვის უფრო მნიშვნელოვანი თავიანთი თავი იყო პირველ ეტაპზე, მოუტანდა ამ ერს ხსნას, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ვითარებიდან. დადგებოდა დრო, როდესაც გაანთავისუფლებდა ისრაელს აი იმ პერიოდში ბერძნული სამყაროსგან და შემდგომ უკვე განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რომაული სამყაროსგან. ფალი ყოველთვის, რა თქმა უნდა, ყოველთვის კაცობრიობის გადარჩენისა და განკაცებისაკენ იყო წინაგანწყობი. პრაქტიკულად უფლის განკაცება ღვთისმშობელში, ეს არის ხატი სინერგიისა ღმერთისა და ადამიანის შერიგების. აქ აუცილებლად შობასთან მიმართებაში უნდა შევეხოთ ერთ საკითხს: თუ როგორ იყო შესაძლებელი ხორციელი მამის გარეშე შობა სულად კაცის? მაგრამ აქ წმინდა მამა ათანასე ალექსანდრიელი შეგვახსენებს თვითონ ადამიანის შექმნას და ამბობს, როგორც ადამიანი შეიქმნა უდედოდ,
ღვთის წალობით. ასევე უკვე ახალი ევასაგან უმამოდ შეიქმნა, დაიბადა მაცხოვარი. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე თარიღი. როდის რატომ სწორედ მაშინ მოხდა ქრისტეშობა? არა უფრო ადრე, არ უფრო გვიან. რა თქმა უნდა, ამასაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტაცია, ამასაც ამის შესახებაც წმინდა მამები ძალიან საინტერესო მოსაზრებებს გვაწვდიან ჩვენ. თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვით დავამატებ წინას, რამდენიმე სიტყვით წმინდა მამები აღნიშნავენ, რომ იესო ქრისტე ერთი მხრივ მოცლადღების რჯულით იშვა, ხოლო მეორე მხრივ შობადობის მიწიერ წესზე აღმატებულად. ეს რას ნიშნავს? მოცლადღების რჯული გულისხმობს იმას, რომ ის დედაკაცისგან იშვა, ხოლო შობადობის ამ ქვეყნიურ წესზე აღმატებულად ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა აღნიშნეთ წმინდა ათანასის მიხედვით მამაკაცის გარეშე. გარდა ამისა, მოცლადღების რჯულით შობა ნიშნავს, რომ ცხრათვენ ამბულად დახო მაცხოვარმა დედის წიაღში, როგორც ჩვეულებრივ ხდება, ხოლო ამ ქვეყნიურ წესზე შობადობის აღმატებული გულისხმობს შემდეგს, რომ ის თანწულმა მარიამმა ტკივილების გარეშე შვა. და სხვათა შორის განმარტებლები შენიშნავენ, რომ ლუკას სახარების მიხედვით, როდესაც შობს მარიამი თვითონ შეახვევს სახვევებში, ეს ვინაიდან ტკივილების გარეშე შვა, მან ეს მოახერხა, რომ თავად მიეხედა ახალშობილისთვის, შვილისთვის, და ტკივილების გარეშე შვა სწორედ იმიტომ, რომ ამას წინ არ უძღოდა, ასე ვთქვათ, ვნება. მამაკაცთან ურთიერთობა. ძალიან საინტერესო კიდევ ერთი მწვალებლობა სწორედ განკაცებასთან დაკავშირებით. მონოფიზიტები ამტკიცებენ, თითქოს ხარება მოხდა 5 იანვარს, 6-ში ღვთისმშობელში, როგორც მილში, ისე გაიარა უფალმა, ხოლო 7-ში მოხდა ნათლისღება და ამან გამოიწვია გარკვეული იძულება მართლმადიდებელთა მხრიდან, რომ გაეცალკევებინათ შობისა და ნათლისღების თარიღი. ხო, თარიღს რა შეეხება, საერთოდ ასეა გამოთვლილი და მიღებულია, რომ იესო ქრისტე იშვა იუდეის ბეთლემში რომის დაარსებიდან 759 წელს. საღვთისმეტყველო კუთხით გავუსვამდი ამას ხას თუ დროს, როგორც წანეთქვენ მამაო, რატომ მოხდა მაინც და მაინც ამ დროს? ჩვენ ვიცით, რომ წინასწარმეტყველება იყო გაჟღერებული, რომ ვიდრე არ დასრულდებოდა იუდეის ბატონობას, ანუ ისრაელში, მანამდე არ მოვიდოდა მაცხოვარი. მაგრამ ამას ჰქონდა თავისი მნიშვნელოვანი საღვთისმეტყველო დეტალი. ერთ-ერთი პირველი, ვინც ამას ყურადღება მიაქციეს, იყო მეორე საუკუნის გამორჩეული საეკლესიო მოძღვარე წმინდა ირინეოს ლიონელი, ისე ვინც ამ დეტალზე ისაუბრა, და შემდგომ უკვე განავითარა საკმაოდ ძლად შეეხო ამას წმინდა გრიგოლ ნოსელი. და ესენი გვეუბნებიან კონკრეტულად, რომ ეს იგი გამოამჟღავნა რა ბოროტებამ თავისი ძალა, თავის ძალაუფლება დახარჯა რა მოდის მაცხოვარი ამ დროს. ანუ ფაქტობრივად რასაკვირველია, შეეძლო მაცხოვარს მანამდეც განკაცებულიყო და საღვთო გამოხსნელობაც მანამდე აღსრულებულიყო, მაგრამ ეშმაკმა უნდა დახარჯოს, ანუ ბოროტებამ უნდა დახარჯოს მთელი თავისი ძალა. აი ამას გვთავაზობენ სწორედ ეს გამორჩეული საეკლესიო მოძღვრები, სხვათა შორის პავლე მოციქულის რომაელთა მიმართ ეპისტოლის დასაწყისიც სწორედ ამას ეძღვნება. პირველ თავში ჩამოთვლილია, როგორც ვიცით ჩვენ, მთლიანად მთელი ელაჭკი შეიძლება მოაზრებული ყოფილიყო კაცობრიული ბოროტება. ცოდვით თვალსაზრისით ახლა ყველაფერს ვერ ჩამოთვლი და ბუნებრივია მით უმეტეს ერთ თავში, მაგრამ რაც კი შეიძლებოდა მოეფიქრებინა ბოროტებას და საერთოდ აღსრულებულიყო კაცობრიობის თვალსაზრისით, აი ეს ყველაფერი მოცემულია პავლე მოციქულთან და აი აქვს წმინდა გრიგოლ ნოსელის ესეთი მნიშვნელოვანი ძეგლი ევსევისად მიწერილი ეპისტოლე აქვს ისიც, სადაც საუბრობს თუ რატომ მოხდა მაინც და მაინც ამ პერიოდში, აი კონკრეტულად დეკემბრის. ჩვენ ვიცით, რომ ასტრონომიული თვალსაზრისით დეკემბრის ეს მიწურული არის ყველაზე ვრცელი ღამე, ანუ ღამე აღწევს ამ დროს ზენიტს მაქსიმუმს. კი, მაქსიმუმს. აი და შემდგომ ამის შემდგომ უკვე იწყება დღის მატება. აი წმინდა გრიგოლ ნოსელი ძალიან საინტერესოდ განავრცობს ამ შეხედულებას და ამბობს, რომ ანუ დაიბადა რა ჭეშმარიტი მზე სამყაროში, მაშინ მოხდა ბოროტების დამარცხება. ანუ კიდევ დაუბრუნდეთ იმას, რომ ბოროტება მიაღწია რა მაქსიმუმს, ზენიტს, თავისთავად წარმოაჩინა რა სამყაროში, მაშინ განკაცდა სწორედ ეს ჭეშმარიტი მზე, ვინც მიანიჭა სამყაროს სიმართლეს. სხვათა შორის ამას წმინდა ეფრემასურიც ითვალისწინებს, უკვე ეფრემასური სწორედ ამ კუთხით განმარტავს. დღესასწაულს აღგვიძის თავისი სახისმეტყველება, კერძოდ რატომ იშვა უფალი ღამე. ეს იყო სწორედ განცხადება იმისა, რომ ნათელი ცოდვით დაბნელებულ სოფელში მოვიდა.
და ძალიან საინტერესოა საგულისხმო ამ ხრივ ქრისტიანული იკონოგრაფიული ტრადიცია, რომელიც მღვიმეს, სადაც უფალი იშვა, როგორც წესი ხაზგასმულად ბნელს გვიხატავს. ეს ერთის მხრივ მითითება ამ მღვიმის სიმუქესა და ნათელს მოკლებულობაზე, მაგრამ ამასთანავე სიმბოლურად ის არის გაცხადება იმისა, რომ ნათელი მოვიდა ბნელ სოფელში, რათა გამოიხსნა. აი ეს ძალიან საგულისხმოა. რაც შეიძლება იგივე 25 არის უკვე დღის მატება. და სხვა ჩურის ნიშანდობლივია ამ კუთხითაც ღვთისმშობლის მოცლადღება. ისიც დეკემბრის მიწურულშია 22-შია. 22-ში დიახ, ნიშნად იმისა, რომ როდესაც მაქსიმუმს მიაღწია სასუწარკვეთა მცოდვით და ცემისამ, მაშინ მოიღო მოწყალება და მოემადლა კაცობრიობას მოცლადღებული ღვთისმშობლის. დავზიანთ ძალიან მოკლედ წმინდა ათანასე ალექსანდრე, რომელიც აქამდე ახსენეთ, ისიც აღნიშნავს, განმარტავს რა იოანეს სახარებიდან ერთ მუხს. მისა ჯერარს აღორძინებათ, ხოლო ჩემდა მოკლებათ. იოანე ნათლისმცემელი ამბობს ამ სიტყვებს, მოგეხსენებათ, და ამ მუხს უკავშირებს სწორედ ესე იგი იოანეს მოცლადღების თარიღს, ასევე იესოს მოცლადღების თარიღს წმინდა ათანასე. ესე იგი ვინე ახალი სტილით იოანეს მოცლადღება აღნიშნება ჩვენს ეკლესიაში 6 ოქტომბერს, ძველი სიდ 23 სექტემბერს, როცა შემოდგომის ბუნიაობა თვითონ ასე აღნიშნავს, ხოლო მაცხოვრის მოცლადღება მოიხსენებათ 7 აპრილს, ხო, ახალი სტილის, ანუ 25 მარტს, ეს არის გაზაფხულის ბუნიაობა. ამითაც მნიშვნელია უპირატესობა იესო ქრისტეს, როგორც ახალი ადამიანისა, მეორე ადამიანისა იოანესთან შედარებით. გარდა ამისა, რაც აღნიშნეთ, იოანე იბადება მაშინ, როდესაც რამე იწყებს მატებას და დღეკლებას 7 ივნის ახალი სტილით, ხოლო მაცხოვარი 25 დეკემბერს, თორსა პირიქით, როგორც აღნიშნეთ, დღე მატებას, ხოლო გამეკლებას და წმინდა ათანასეს თანაც არ ხვდება ჩვენ ეს ამგვარი მისი დაკვირვების ერთგვარი გახლავთ ეს შედეგი და ისიც ამგვარად აღნიშნავს. მნიშვნელოვანია ის, რომ კაცობრიობა ამ მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ იგებს აღმოსავლეთელ მოსული მოგვების მეშვეობით. ანუ ერთის მხრივ თითქოს ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს ვარსკვლავთმცხოვრება, როგორ არის შეფასებული ის, როგორ ძველი ისე ახალი არქმის პერიოდში, და მეორე მხრივ თან ვიცით, რა სულიერ დატვირთვა აქვს ბაბილონში. ბაბილონიდან მოსულები არიან ეს ვარსკვლავთმცხოვრები, მაგრამ მეორე მხრივ ისინი არიან მაუწყებლები აი ამ ქრისტიანობისა და აი ეს საკითხი რა თქმა უნდა ძალიან ღრმა საკითხია და განსაკუთრებულ განმარტებას მოითხოვს. ჩვენ თავიდანვე უნდა ვთქვათ აი მოგვებთან დაკავშირებით საერთოდ გამოცხადების სამი სახე არსებობს ძირითადად. ეს არის უშუალო ღვთის გამოცხადება, როდესაც ადამიანს ეცხედება და აუწყებს რაღაც ჭეშმარიტებას. მეორე ეს არის ანგელოზისეული უწყება და მესამე წინასწარმეტყველება. აი როგორც საეკლესიო მოძღვარნი გვეუბნებიან, მოგვები არც ერთის დამტევი არ იყვნენ. რასაკვირველია, პირველი ორი, ანუ სახტოგამოცხადება და ანგელოზისეური უწყება, ეს პირად სულიერ მდგომარეობაზეა დამოკიდებული. შესაბამისად, მათ როგორც ბძანეთ თქვენ, ანუ ერთ-ერთი ყველაზე უდიდესი გაუკუღმართება იყო იმ პერიოდში და დღესაც რასაკვირველია, ვარსკვლავთ მრიცხველობა, ანუ ვარსკვლავზე დამოკიდებული რაღაც, კი, ასტროლოგია, დიახ, ანუ ვარსკვლავზე დამოკიდებული რაღაც ბედის განსაზღვრა და ასე შემდგომ ადამიანის ცხოვრების წინ და წინ გაწერა, ეს რასაკვირველია ერთ-ერთი ყველაზე დიდი გაუკუღმართება და აქედან გამომდინარე, რომ პირველ ორს ვერ მიიღებდნენ, ესენი თავისი მდგომარეობიდან, სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარე, ხოლო წინასწარმეტყველებასაც ნაკლებად შეიწყნარებდნენ, რადგანაც მათთვის არ იყო ეს მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, ღმერთი მოუწოდებს მოგვებს, როგორც გვესაუბრებიან საეკლესიო მოძღვარნი, იმ ფორმით, რაც ყველაზე მეტად მისაღები იყო მათთვის. ანუ ვარსკვლავი თავუწყა ფაქტობრივად ის სათქმელი, რასაც დაიჯერებდნენ და რასაც მიიღებდნენ მოგვები. აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ვარსკვლავს ამსახურებენ, ვარსკვლავისაგან ისწრებს და ასე. წმინდა თეოფილაქტე ბულგარელი ამასთან ახლოს აი პეტრე იყო მეთევზე იყო და ამიტომ მრავალი თევზი დაჭერითო მას აუხსნაო, ესე იგი ვინც რა წიაღშით იყო და რაც იყო მისის ყველაზე ახლობელი, იქიდან ხდებოდა რაღაც სწავლების მიცემა. ჯენტის კარგად არის ცნობილი, რომ ყოველი რაც საფრთხო ისტორიას უკავშირდება, სახისმეტყველებითაც არაერთნიშნელიანია. და იბადება კითხვა, რატომ ეუწყა უფლისობა ორი ტიპის ნაწილ საზოგადოებისას, ვარსკვლავთმცხელებს და მწყემსებს.
პირველი რაც აერთიანებთ მათ, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ღამე არ ეძინათ და ეძებდნენ ჭეშმარიტებას თავისი მთელი არსებით. ვარსკვლავს მრიცხველების ზეცაში, ხოლო მწყემსებს მიემადლათ ალბათ იმიტომ, რომ მათ იმ ცივ ღამეს არ ეძინათ თავისი დაბალ არსებებზე ზრუნვის გამო. რითაც ისინი იყვნენ გარკვეულად წინასახენი, ან შემსგავსებული მაცხოვრის ზრუნასთან კაცობრიობაზე. და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ ისიც შეიძლება ითქვას, რომ ვარსკვლავს მრიცხველების ზეცაში ეძებენ და იღებენ განკაცებულ უფალს, ხოლო მწყემსები იღებენ ტარიქს. აქ მნიშვნელოვანია ისიც აუცილებლად სათქმელია ეს, რომ წმინდა მამები განმარტავენ ვარსკვლავს მრიცხველების მიერ უწყებას იმ მხრივ, რომ ეს იყო მხილება იუდეველიერის, რომლებმაც რომლებიც პირველ რიგში იყვნენ მოწოდებული, რომ მიეღოთ ეს და შეეცნოთ მესია, დაენახათ მესია, გამოეძიებინათ ეს საკითხი. თითქოს ამას ელოდენ კიდევაც საუკუნეების მანძილზე, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგა, ვარსკვლავთმცოცხლები, რომლებიც აბსოლუტურად წარმართული წიაღის, ესე იგი ყველაზე დაცემული ნაწილიდან იყვნენ, ვარსკვლავთმცოცხლების ცდომილებაში იყვნენ, ცურწმენაში იყვნენ ჩაფლულები, მათ ეუწყათ ეს, მათაც კი გაეხსნათ გონება, მათაც კი დაინახეს ეს, მათაც კი შეიცნეს იესო და ამით მოხდა, ესე იგი, განსაკუთრებული მხილება თვითონ იუდეველთა დაცემისა. იუდეველთა დაცემისა იმ თვალსაზრისით, რომ მათ ის, რაც უნდა გაეგოთ, ვერ გაიგეს. ეს აიეს წინასწარმეტყველება. იცნა ხარმან მომგებელი თვისი და ვირმან ბაგაი უფლისათვის ისაი, ხოლო ისრაელმან მე არა მიცნა და ერმან ჩემან მე არა გულისხმობო. ძალიან მნიშვნელოვანია და იკონოგრაფიაშიც აისახება, მერე თუ გეკნებათ, რომ ფეისბუქ ორუსი თქვა მასზე თქვა, რაც მე ვიცი გამახსენდა ერთი განმარტება. თვითონ წმინდა გრიგოლ ნოსელი, როდესაც საეკლესიო გადმოცემით იმ ადგილას, სადაც უფალი იშვა, მართლაც იყო ხარი და ვირი. და ესაიას ამ სიტყვებს უკავშირებენ სწორედ ამ ფაქტს, უფლისშობას, აი შეურაცხდა ესეთ ადგილზე, ხო, სადაც საქონელს ამწყდებდნენ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ხარი წმინდა გრიგოლ ნოსელის მიხედვით გაზრებულია, როგორც ჯულის ქვეშ მცხოვრები იუდეველი ხალხი, ხოლო ვირი როგორც კერპთაყვანისმცემი, ანუ წარმართი ხალხი, რომელიც აი ამ კერპთაყვანისმცემლობის იყო დაპირთული ამით კერპთაყვანისმცემლობით. და უფალმა თითქოს გამიჯნაო ისინი, უბრალოდ დაარღვიეო მათ შორის კედელი წარმართობასა და იუდეველობას შორის, ანუ რჩეულ ხალხსა და სხვა ხალხებს შორის, და ორივეს მოუწოდა თვითონ თავისკენ, თუნდაც იმ ფაქტით, რომ მისი შობა მათთან მოხდა. და თავი ის არის, რომ შედეგი რა მოიტანა მან? უფალმა ყოველი ადამიანი გამოიხსნა, აქედან გამომდინარე ყველა ხალხი აბსოლუტურად, არა მარტო რჩეული, არამედ სხვა ხალხებიც. აქედან გამომდინარე, ესე იგი, ხარი ამ შემთხვევაში, რომელიც ებრაელ ხალხს განასახიერებს, მას უღელი გადაუგდო აი ამ ბრჯულის ქვეშ ყოფნისა, ხოლო წარმართი ხალხები გაათავისუფლაო იმ ტვირთისგან, რაც გულისხმობს კერპთაყვანისმცემლობას წმინდა გრიგოლ ნოსელის მიხედვით. როგორც წეგნად აღნიშნეთ, სახისმეტყველება არაერთ მნიშვნელიანია და ხარი და ვირი აუცილებლად ბადებს კიდევ სხვა ასოციაციებსაც, სხვა განმარტებებსაც. ვირი არის ხატი თავმდაბლობისა და ჩვენ ვიცით, რომ ვირი არის ის ცხოველი, რომელზედაც ბზობის დღეს უფალი ნეფსით შევიდა იერუსალიმში ჯვარცმისათვის. ამასთანავე ხარი ასევე გაიაზრება როგორც სამღვდელმსხვერპლის სიმბოლო და ვულკამახარებლის სიმბოლოდაც ის, იმიტომ არის დასახული, რომ ვულკამახარებელი გვიყვება მაცხოვარზე როგორც მსხვერპლზე. ასე რომ თუ აი ამ კონტექსტისაც შევხედავთ, ვირი და ხარი არის სიმბოლო მაცხოვრის ნებსით ნებისა და მისი როგორც მსხვერპლის. აქ ძალიან საინტერესო იკონოგრაფიული კონტექსტი იქნება, რომ განკაცებულ მაცხოვართან, რომელიც ბაგაში წევს, გამოსახულია ვირი და ხარი ერთად. და აქ მახსენდება მე კიდევ ერთი განმარტება. სიტყვა იშვა სოფელში, რათა ჩვენ კაცობრიობა ცოდვით გაპირუტყვებული,
ღვთისმეტყველებად გვაქციოს. Ასე რომ ეს სახე ამასთანავე კაცობრიობისა, ცოდვით გაპირუტყვებული კაცობრიობის. Და თუ შეიძლება ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. Რატომ იშვა უფალი ბეთლემში? Თვითონ სახელი. Ჩვენ ვიცით, რომ სახარებაში არც ერთი სიტყვა უკონტექსტო არ არის. ბეთლემი მოგესენებათ, რომ არის პურის სახლი, ანუ ბეთლემში შობა განმარტავს იმას, რომ კაცობრიობისათვის იშვა ზეციური პური, გამოხსნელი ზიარება, მომავალი ზიარება კაცობრიობის უფალთან და მისი გამოხსნა. Და მნიშვნელოვანია ისიც, რომ შობის ხატი ხშირად სამკვეთლოში იხატება. Პრიორიტეტია, ასე ვთქვათ, ეკონოგრაფიული. Და ბაგა. Ერთის მხრივ, ჩვენ ხატებზე ვხედავთ ბაგას, რაც ლოგიკურია ქრისტეს შობის ადგილისთვის, რადგან ის გაჩნდა ბაგაში. Სადაც დგანან ბუნებრივად ცხოველები, ანუ ხარი და ვირი. სინამდვილეში ეს არის პური ხსნელი, ანუ ქრისტე, განკაცებული სიტყვა, რომელიც იშვა ბაგაში და ბაგა ამოშენებულია ხოლმე სამსხვერპლოს სახით. Და ეს არის ახალი საკვები ჩვენი გამოხსნელი. Ანუ ცხოველთათვის, ანუ გწოდვით დაცემული კაცობრიობისთვის. Ძალიან საგულისხმოა. Ჩვენ ვიცით, რომ ვარსკვლავს მოყვებიან მოგვები. Და ეს ფაქტი, ვხედავთ, ღრმა საღვთისმეტყველო მნიშვნელობის გახლავთ და სულ სხვა დათვირთვა აქვს თანამედროვე ეპოქაში, სულ სხვაგვარი ინტერპრეტაციის საბაბს იძლევა. Და აი ამის შესახებაც ალბათ ჩვენ დაცულებით უნდა ვისაუბროთ. წმინდა ივანე ოქროპირიდანაც მომდინარეობს ეს განმარტება და რას პირველია ეს გაიზიარა შემდგომ საყოველთაოდ ეკლესიამ და ეს მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრებაზეც კი საბოლოოდ განისაზღვრა ეს სწავლება, რომ ეს იყო არ ჩვეულებრივი ვარსკვლავი, არამედ ანგელოზური ძალა რაღაც. ამის ბევრი დეტალი არსებობს, თუნდაც ის, რომ მოძრაობდა ვარსკვლავი საწინააღმდეგო მიმართულებით, როგორც ჩვეულებრივ შემთხვევაში ხდება ხოლმე. ანუ ვარსკვლავისთვის არაბუნებრივი მდგომარეობით, კი, ანუ აღმოსავლეთიდან მოდიოდა დასავლეთისკენ. აქაც ცოტა გადახვევა, მოკლედ აღმოსავლეთის ზოგადად ნახსენებია, როგორც აღმოსავლეთის მხარე, აღმოსავლეთის ქვეყანა, ანუ რაღაცა ის ბაბილონის, სპარსეთის მხარე. ჩვენ თუ დავაკვირდებით, თქვათ რუკას თუ გადავხედავთ, ის არის ოდნავ ჩრდილოეთით აწეული. ესეც აი სახისმეტყველებითაც ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, ჩრდილოეთი როგორც სიბნელესთან ასოცირებული, ანუ ყოველთვის უკავშირდებოდა სიბნელესთან ცოდვიანობას, ხოლო სამხრეთი როგორც განიმარტება საეკლესიო მოძღვართან, ეს არის საღვთომხურვალების სიმბოლო და შესაბამისად აი მოხდა ყველაზე მეტი, ყველაზე დიდი დაცემულობიდან გამოხმობა. სხვა თუ შეიძლება აი წმინდანინოს ცხოვრებაშიც არის ეს დეტალი, რომელსაც ტყვე ქალია, მწარგზავნილი ღმერთისგან მიდის ჩრდილოეთის ქვეყანაში. ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში დასაკვირველია საქართველოში და იქ, ანუ ის გაანათლო, სადაც არ არის სინათლე ჯერ შესული ბოლომდე და ეს დეტალი საკმაოდ მნიშვნელოვანია ხოლმე. ვარსკვლავს კიდე რა შეეხება ერთი ეს მოძრაობის მხარე, მეორე ეს არის გამოჩენის თვალსაზრისით, ჩვენ როგორც ვიცით სახარების თხობიდან, ის ჩანდა არა ყოველთვის, ანუ ბრწყინვალებდა ჯერ ერთი, რომ დღე იყო ეს, დღე ახლა არ შეუძლია ვარსკვლავმა გადაამეტოს მზის ნათებას და შესაბამისად აი ეს ვარსკვლავს ჰქონდა ეს მოჭარბებული ნათება და შესაბამისად ესეც ადასტურებს, რომ ის ჩვეულებრივი ვარსკვლავი ვერანაირად ვერ იქნებოდა და შემდგომ ის ჩანს მაშინ, როდესაც საჭიროა. ანუ შემოუძღვება, აი მაგალითად შემოდის რა იერუსალიმში ჰეროდესთან შესახვედრად, ვარსკვლავი აღარ ჩანს. ანუ ეს გაქრა და მაშინ გამოჩნდა ისევ კვლავ და უნდა წაუძღვეს რა მოგვებს ბეთლემისკენ, აი მაშინ ჩნდება კიდევ, როდესაც ფაქტობრივად საღვთო განგებულებით ეს არის საჭირო. აი წეღან შევეხეთ სხვა შეეს მოწოდებას, ერთ დეტალსაც აღნიშნავ, ბარემო თუ დავაკვირდებით ჩვენ, ანუ ის რომ ვარსკვლავ მრიცხველობა ზოგადად არ არის ეს ეკლესიის მიერ შეწყნერებული, ანუ მოხდა რა იძულებითად მოწოდება იმით, რაც მათთვის ნიშანდობლივი იყო და თუ აი ბოლო უკვე მოგვების წასვლის შემთხვევაში ძალიან საინტერესო. ანუ მივიდნენ რა ღმერთთან შეიცნეს რა საღვთო ჭეშმარიტი, იმიტომ რომ ზღვნის მიძღვნაც ამას უკავშირდება პირდაპირ ბაგებით, ისინი არ მიუძღვნავდნენ თუ არ აღიარებდნენ მაშინ ჭეშმარიტებას, ანუ ღმერთს რაღაც დონეზე, ანუ მესიას, და აქ შემდგომ უკვე აღარ ხდება ვარსკვლავით გამოცხადება. ანგელოზია ცხადება და ეუნება უკან დაბრუნებულიყვნენ. აი ესე ძალიან საინტერესოა, ანუ გაზრდა მოხდა გარკვეულწილად მოგვების, ხო? ანუ მოწოდება ერთი მხრივ ვარსკვლავით და ბოლო მომენტში უკვე, როდესაც ისინი ეზიარნენ საღვთო ჭეშმარიტებას, უკვე ანგელოზიისეული უწყების ღირსნიც შეიქმნა და ანუ შემდგომ უკვე, როგორც ჩვენ ვიცით,
საეკლესიო გადმოცემით ისინი სპარსეთის ერთ-ერთ განმანათლებელ და ქადაგებლებს კი ხდებიან. და ზოგადად წარმართობის მოქცევის წინასწარმეტყველება ზოგადად ესა პირველი ფაქტი, როდესაც წარმართი ხდება ჭეშმარიტის საწმულის აღმსარებელი. Да, ту შეიძლება მინდა ქრისტიანობის ადგილზე რამდენიმე სიტყვით, როგორც მათეს სახარებიდან ვიგებთ, ჰეროდემ დაავალა მაშინდელ ჯულის მოძღვრებს და მწიგნობრებს გამოეძიათ, გამოეკვლიათ, თუ როგორ ეწერა წიგნში, ანუ წმინდა წერილში ქრისტეს შობის ადგილის შესახებ, თუ სად უნდა შობილიყო ქრისტე. და მათ მოუყვანეს ადგილი მიქეას წინასწარმეტყველებიდან. მიქეას სიტყვები იმ სახით კი არ წარუდგინეს ჰეროდეს, როგორც ეს დაცულია თვითონ უშუალოდ მიქეას წიგნში, არამედ ოდნავ შეცვლის სახით. და ზოგიერთი ფიქრობს, თითქოს მათე მახარებელი ექსერებას დაეყრდნო და როგორც ახსოვდა, ისე ჩაწერა წიგნში. მაგრამ ნეტარი იერონიმე სხვანაირად ამბობს, რომ ეს მიუთითებსო ზოგადად იუდეველთა უგულისხმოებას და ზერელი დამოკიდებულებას თუნდაც რჯულისა და წმინდა წერილისადმი. ვინაიდან რაც ძირითადი იყო და რაც მთავარი მიქეასთან, კერძოდ ის, რომ ბეთლემში შობილი იესო ქრისტე იყო არა მარტო კაცი, არამედ ღმერთიც, ანუ მას ჰქონდა საღვთო წარმომავლობა და მარადიული წარმომავლობა, მარადიული მყოფობა, რაც გაცხადებული მიქეასთან, ეს ადგილი მათ არ წარუდგენიათ ჰეროდესთან, იმიტომ რომ თავად შეიძლება ვერც გულისხმახვეს, როცა ამოიკითხეს და შემდეგნაირად იკითხება. აი, როგორც მათეს სახარებაში ასეა დაცული ეს ტექსტი, და შენ ბეთლემ ქვეყანა იგი იუდაისი არასა და უმრწებეს ხარ თავართა შორის იუდაისთა, რამ თუ შენგან გამოვიდეს წინამძღვარი, რომელმაც დამწყსოს ერიჩემ ისრაელი. ეს გრძელდება შემდეგნაირად და გამოსავალნი მისნი, ანუ იმისა ამ წინამძღვრისა, რომელიც ისრაელ დამწყემსავს და რომელიც იქნება მისი მეუფე, გამოსავალნი მისი, ანუ მისი წარმომავლობა დასაბამით დღეთაგან საუკუნეთა. ესე იგი, ეს არის მარადიული წარმავლობისა თავისთავად ცხადი აქცენტი, ყველა შემთხვევაში კეთდება მის ღმერთობაზე, საღვთობრუნებაზე, რასაც გვერდია უარეს მაშინდელმა წიგნობრებმა, ან ნეფსით, ან ნეტარი ირონიმის მიხედვით უგულისხმობით მოეკიდნენ, ვერ გაიაზრა სათანადო და შესაბამისად ალბათ ესეც ეს ადგილი თუნდაც ადასტურებს იმასაც თქვენ წინათ ბრძანეთ, რომ ისინი არ იყვნენ მომზადებულნი ქრისტესთან შესახვედრად და მის შესამე სულიერად, ზნეობრივად, გონებრივად ყველანაირ თვალსაზრისით. და მოაქვს ძღვენი, მოაქვს მოგვებს, და ეს ძღვენი არის ძალიან მნიშვნელოვანი დათვის ქონა, იმიტომ რომ შემთხვევითი, რა თქმა უნდა, არაფერი შეიძლება ყოფილიყო ქრისტეშობის დროს და მითუმეტეს აი ძღვენის სამი სახეობა რას განასახიერებდა. პირველ რიგში, რაც უნდა ვთქვათ, რაც საინტერესო შეიძლება აღმოჩნდეს, საიდან ჰქონდათ ერთი არ ეს მოუწოდა ღმერთმა მოგვებს საერთოდ და ვარსკვლავით მათ გზა გამოიკვლიეს, ასე ვთქვათ, მაგრამ მეორეა საიდან ელოდნენ საერთოდ მსგავს ფაქტს, რომ სადღაცას ისრაელში ამ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა შობილიყო ქვეყნიერების გამომხსნელი. გარკვეულწილად ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, აი ბატონი გიორგი ჩეხო ისაიას წინასწარმეტყველებასაც, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა ისეთი ბალა მოგვი იყო პიროვნება, აი ამის წინასწარმეტყველება რას ელოდნენ, ეს იყო საინტერესო. და ეხლა ბალა ბოსორელის, როგორც ჩვენ გვინ პეტრე მოციქულიც ამბობს, ამის პიროვნება პირდაპირ დაკავშირებული, ან წარმომავლობითაც აქედან იყო, ხო ასე? ხო, ზოგი ვარაუდობს, რომ ბალა მოგვის წარმომავლები იყვნენ ესე. აი ესეც არის ეს დეტალი და სწორედ ბალაამთან გვაქვს ჩვენ გარკვეული წინასწარმეტყველება, რასაკვირ როლია საფთო განგებულებით ეს წინასწარმეტყველება, რომ ისრაელში უნდა ყოფილიყო, უნდა შობილიყო, აი კვერთხზეც კი საუბრობს, უნდა ამოიზარდეს. ვარსკვლავზეც საუბრობს. დიახ, ვარსკვლავზეც საუბრობს, სწორედ ეს და აი აქედან გამომდინარე, სწორედ ეს მოგვებს ახსოვთ ეს წინასწარმეტყველება. აქვე საინტერესოა დანიელ წინასწარმეტყველი. დანიელი, ვიცით, ჩვენ ტყვეობის პერიოდში მოღვაწეობს ბაბილონში, არის უწევს დანიელს და აქედან გამომდინარე, აქაც ბევრს წინასწარმეტყველებდა და იციან რა, ანუ ზოგადად სპარსეთი, როგორც ასე ვთქვათ, კაცობრიული თვალსაზრისით მომზადებულია იმისთვის და იციან მათ, რომ არსებობს რაღაც წინასწარმეტყველება, რომლის მიხედვითაც ისრაელში უნდა წარმოიშვას. დანიელთანაც კონკრეტულად 7-7 ეული სახელდება, ანუ აი ეს, როდესაც
უკვე კონკრეტული დღე, კონკრეტული პერიოდი, როდესაც უნდა შობილიყო მაცხოვარი. რაც შეეხება ძღვენს, ესიც საინტერესოა, ხო? ანუ როგორც განემარტება ხოლმე, ანუ მათ მოაქვთ სამი სახის ძღვენი, როგორც ჩვენ ვიცით და სამივე სახე ეს არის, აი სწორედ სამივე ამ ფორმაში წარმოჩენილია ქრისტესთან დაკავშირებული საღვთისმეტყველო სწავლება. ეს არის ოქრო როგორც მეუფესთან, ანუ ზოგადად სამყაროს ბრძანებელთან და მართველთან, მური გუნდრუკი როგორც ღმერთთან და საერთოდ ვიცით რომ საკმეველი და გუნდრუკს უკმევდნენ წარმართულ ღმერთებსაც და აქედან გამომდინარე მათთვის მნიშვნელოვანი სწორედ ეს მხარეც იყო და მურიც ვიცით ჩვენ რომ როდესაც ადამიანი გარდაიცვლებოდა მისი დაფლა სწორედ ანუ შეგრაგნით ხდებოდა გარკვეულ აი მომიციფირება რასაც თქვია სხეულის მომზადება აი ესეთ ამ ფაქტორს ეს არის გარკვეული ნივთიერება რომელსაც გარდაცვლილ ადამიანს ცხებენ ამ ძღვენმა განადიდა უფალი როგორც სამყაროს შემოქმედი სრულად ღმერთი და სრულად კაცი ერთად იმიტომ რომ მური როგორც მოკვდავს მოართვეს შეგვიძლია თქვა წარმოაჩინა მოგების განწყობაც თვითონ ანუ ცოდნა იმისა თუ ვის წინაშე იდგნენ ისინი რეალურად ეგ საინტერესოა კიდევ ერთი განმარტება რომ ოქროს მიართმევენ იესოს ახალშობილ იესოს და ამიტომ ესე იგი ხდება უკვე რაღაცა სახეცვლილება რომ მანამდე ადამიანი ოქროს როგორც ერთ ეთაყვანებოდა ეხა ამ ოქროს მიართმევს უფალს და მას ეთაყვანება უკვე უფლისადმი თაყვანის ზემოზე არის აქცენტი. ანუ წარმართული სულისკვეთები, წარმართული, თქვათ, ვეცხლის მოყარეობის სულისკვეთებიდან მოშორება, მატერიალიზმიდან მოშორება და უკვე სულიერისკენ სვლა. და კიდევ ოქრო ერთი სახის მეტყველებით ერთვება აქ, რადგან ოქრო არის ხატი უხრწნელების და იშვა უფალი და საბამი კაცობრიობის უხრწნელებაში აღდგენების. ასე რომ ოქრო არის მომავალი ჩვენი ხსნის ნიშანიც ამასთანავე. აი ხატი სახის მეტყველება არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ხატში მთელი ღვთის მეტყველება არის ჩაგზოვილი და აი ალბათ საინტერესოა ჩვენ მაყურებელს გამომართოთ, რატომ არის ხომ უმეტეს შემთხვევაში ბაქა მუქი ფერის და იქვე არის მთაც გამოსახული ყოველთვის შობის ხატზე. დიახ, შობის ხატი ხატში აუცილებელი ელემენტია, შეიძლება ითქვას მთა. ეს ერთი კომპოზიციური თვალსაზრისით იმისთვის, რომ მასში კარგად იწერება ბაგა კომპოზიციურად, მაგრამ ამასთანავე შობა არის გაცხადება დანიელის წინასწარმეტყველების. ჩვენ ვიცით, რომ ძველ აღთქმაში დანიელის მიერ იყო მოცემული მთა სიონი, რომლისგანაც უხელოდ გამოიკვეთა ლოდი და გაცხადდა ეს წინასწარმეტყველება სწორედ შობის დროს, სადაც რომლის იკონოგრაფიაში ღვთისმშობელი არის მთა, ხოლო ახალშობილი ქრისტე სწორედ ის ლოდი, რომელიც უხელოდ, ანუ უმამოდ სული წმინდით გამოიკვეთა და დაიბადა კაცობრიობის ხსნისათვის. აქვე ძალიან საგულისხმოა ანგელოსთა გამოსახულება, რომელიც აუცილებელია შობის ხატში. ჩვენ ვიცით, რომ ეს სახარებისეული ტექსტით ანგელოზებმა აღავლინეს დიდება, რომელიც ლიტურგიულად ყოველ ლიტურგიაზე გახმოვანდება, ითქმის დიდება მაღალთაშინა ერთსა ქვეყანასასე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. აქ მე მინდა ერთ მომენტს გაუსვა ხაზი. სადაც იშვა უფალი, რა თქმა უნდა, სერაფიმები, ქერუბიმები და 9 დასი. მაგრამ რატო ხატავს იკონოგრაფია სწორედ ანგელოსთა და ქვედა დას ანგელოზების? იმიტომ რომ ეს ხაზს უსვამს ფაქტს, ქრისტეს შობა სიხარული არა მხოლოდ კაცობრიობისათვის, არამედ მთელი სამყაროსათვის და განსაკუთრებით ანგელოსთა დასთვის, რადგან თვით უმაღლესი სერაფიმთა დასიც კი თვალს ვერ უსწორებდა განკაცებამდე უფალს, ხოლო ეხლა უკვე შობის დროს და შობის აქეთ თვით ყველაზე დაბალი დასის, ქვედა დასის ანგელოზებისთვისაც კი ის გახდა სახილველი. ანუ ქრისტეს შობა სიხარულია არა მარტო ცუდი დაცემული კაცობრიობისათვის, არამედ მთელი სამყაროსათვის, რადგან ასევე სწავლება გვეუბნება, რომ ადამი დაეცა და დაეცა შესაქმე, ხოლო ახალმა ადამმა თავისი მოსვლით ზოგადად სოფლის ცოდვა შეამსუბუქა შემთხვევაში დედამიწის და კიდევ იკონოგრაფიაში მნიშვნელოვანია ღვთისმშობლის გამოსახვის ორგვარობა. ერთი, როდესაც ის წამოწოლილია როგორც მელოგინე, მაგრამ ხაზგასმულად ძოწისფერ სარეცელზე, რითაც განდიდება ის როგორც ღვთის დედა. ანუ ზეციური
ხელმწიფის მშობელი თვითონ ზეციური დედოფალი. Და მეორე ძალიან საინტერესო საქართველოში მე-17-მე-18 საუკუნეში გავრცელებული გამოსახულება, როდესაც მშობელი არ წევს სარეცელზე, ის ზის, როგორც საყდარზე. Და ამით ხაზს გასმულია სწორედ, როგორც თქვენ ძანეთ, უვნებოდ შობა და საკვირველი დაბადება მაცხოვრის. რატომღაც გონიათ, რომ ახალშობილ მაცხოვარს პირველად სწორედ წარმართმა მოგებმა განუკუთვნეს თაყვანი. წმინდა სახარების მიხედვით არის პირიქით, ლუკასიდან სახარებიდან ვიგებთ, რომ იუდეური მწყემსები ნახულობენ პირველად ახალშობილს და მოგები შემდგომ ჩამოდიან გარკვეული პერიოდის შემდეგ. თქვენ აღნიშნეთ იოსებ დამწინდველი ახსენეთ და მათეს სახარების მიხედვით, როდესაც მოგები ნახულობენ ახალშობილს, მას ნახულობენ თავის დედასთან მარიამთან ერთად, იქ არ იხსენიება იოსები, რადგან იქ არ ყოფილა, არ იყო ფიზიკურად, აუცილებელი საქმებით დააკავა ღმერთმა, რათა წარმართ მოგვებს იოსები ახალშობილის მამა დარბიეჩნიათ, როგორც წმინდა იოანე ოქროპირი გამგემართავს. მაგრამ როდესაც მწყემსები მიდიან უშუალოდ იმავე ღამეს, როცა იშვა, იქ იოსებიც არის დედასთან ერთად. და გარდა ამისა, მინდა ყურადღება მივაქციო შემდეგ დეტალს, რომ თვითონ ტექსტში სახარებისა ორიგინალს გულისხმობ ბერძნულ ორიგინალს, ახალშობილი მაცხოვარი მოხსენებულია სიტყვით ვრეფოს, როდესაც მწყემსები მიდიან მასთან, რაც ნიშნავს ახალშობილს, მაგრამ ჩვილს. ხოლო როდესაც მოგები ჩადიან, მაცხოვარი მოხსენებულია სიტყვით პაიდიონ, რაც ნიშნავს უკვე ბავშვს, მოზრდილ ბავშვს. ესე იგი, გარკვეულ დრო არის გასული, სავარაუდოდ სად 2 წლამდე მაინც იყო უფალი იესო ქრისტე, როცა მოგები მას ნახულობენ. გარდა ამისა, ის ადგილი, სადაც უფალი იშვა, ლუკას მეორე თავის მიხედვით ბერძნულში განმოცემულია ტერმინით ფატნე, რაც ნიშნავს მართლაც ადგილს, სადაც საქმეს ამწყდებენ, ხოლო როცა მოგები ჩამოდიან, ისინი სახლში შედიან, ჩვეულებრივ ოიკია, რაც ნიშნავს სახს, ანუ მათ დატოვეს ეს ადგილი და გარკვეული დრო არის გასული, თვითონ ჰეროდეს ბრძანებაშიც, მან ბრძანა მოიხსენება, რომ 2 წლამდე ასაკის ყრმები დაეხოცათ ბეთლემსა და მის შემოგარენში, მან ზუსტად გათვალა მაცხოვრის ასაკი, მოგვებს გამოგკითხარა, თუ როდის ესე იგი იხილეს ვარსკვლავი, რომელიც წინამძღოლობითაც ჩამოვიდნენ იუდეაში. თუმცა ხომ იკონოგრაფიულად მოგვებიც გამოქვაბულ ჩიჩანა, მაგრამ ამან უნდა დაგვაბნიოს, იმიტომ რომ ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ხატი ეს არის ფოტოგრაფიული ასახვა მოვლენებისა, ხანდახან სხვადასხვა პერიოდში მომხდარი მოვლენებიც კი ერთდროულად არის ერთი და იგივე ხაზზე გამოსახული, ამიტომ აქ ხატი ბევრად უფრო ღრმა არის, ვიდრე რაღაცა რეალისტური ასახვა რაღაცა მოვლენებისა. ამთვისობრიობის სამხსნელად გამოგვედგება ჩვენ სულიწმინდის ლოცვა, რომელიც ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ. სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ დროსა და სივრცეს განმამხილებელი თვისებრიობა დაეკარგა, სადაც სულია იქ ყველაფერი გაერთიანებულია და აი ამ თვალსაზრისით შობის პარალელურად ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ ისეთი ჩამოყალიბებული იკონოგრაფიის გამოსახულებები, როგორიც არის ამაღლების და სულთმოფენობის ხატები. ამაღლებაში ისტორიულ ამაღლებას და ისტორიულ სულთმოფენობას რა თქმა უნდა პავლე მოციქული არასწრებოდა. მაგრამ ამაღლებაში ის იხატება, როგორც თავი მოციქულთა წმინდა პეტრესთან ერთად და სულთმოფენობაში. ეს კი არა, ემზადებოდა ჯერ კიდევ დევნისათვის მანამდე. რატომ? რადგან საერთოდ მთავარი არის ადამიანის საბოლოო გადაწყვეტილება, ის როგორ უერთდება ჭეშმარიტებას. და წმინდა პავლე არამც თუ შეუერთდა, არამედ არის საფრთხო ებანი. რა თქმა უნდა, საფრთხო ცეცხლია პირდაპირ. და ამიტომ იკონოგრაფია ამას გვიჩვენებს სრულიად სხვა განზომილებით, ანუ მარადიული განზომილებით, ზეციური ღირებულებების თვალსაზრისით. და ამ შობას ასე ამგვარად შობის ხატიც შეკავშირებული და აქვე ალბათ საგულისხმოა ყრმის გამბანის სცენა, რომელიც არც ერთ აპოკრიფში მოთხრობილი არ არის სახარებაში თავისთავად, მაგრამ იკონოგრაფია მას ხაზგასმულად გამოხატავს და ნიშანდობლივია, რომ ეს გამბანვა ხშირად ნათლის ღებას გვახსენებს, რადგან თვითონ ტურჯელი, რომელშიც უფალს გამბანენ, გავს ემბას. და რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რომ უფლის შობით იშვარა ევმანუილი,
ჩვენ კაცობრიობა შემდეგში გავხდით, რა თქმა უნდა, ადამიანის თავისუფლების გათვალისწინებით შვილნი ემბაზის. ასე რომ უფლის შობა არის დასაბამი ნათლისღების. ასე ჩვენ შეიძლება ითქვას ამით გავეცით კიდეც გარკვეულად პასუხი კითხვას, თუ რატომ იყო ძველად შობა და ნათლისღება გაერთიანებული ერთ კალენდარულ დღეში, რადგან იშვა ერთი და გახდა დასაბამი მრავალთა აღმოშობისა. თან ლიტურგიკულადაც ხო საეკლესიო კალენდრის თვალსაზრისითაც დაწყე ეს ახლა დღეს ჩვენ გვაქვს უკვე ღვთისმშობლის შობას უკავშირდება საეკლესიო წელიწადი, მაგრამ იყო პერიოდი, როდესაც ერთ შემთხვევაში ხარებით იწყებოდა ათვლა და მეორე შემთხვევაში შობის დღესასწაულიდან. ესეც ამხრი ძალიან საინტერესოა, ხო, შობა იყო განსაზღვრელი მთელი საეკლესიო წლის ლიტურგიკული თვალსაზრისითაც. რომ არაფერი ვთქვა წელთაღრიცხვას. დიახ, თუმცა. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია სულიერი თვალსაზრისით ის, რომ აი გამქობულში ხდება შობა. ანუ წარმოიდგინეთ, თითქოს ერთი შეხედვით მთელი კაცობრიობის მოლოდინი, მთელი კაცობრიობის გადამჩენი მესია სამეფო პალატებში უნდა დაბადებულიყო, ამ დიდართა სასახლეებში, ან თუნდაც უბრალო, მაგრამ ისეთ გამართულ თქვა სახლში. მაგრამ ხდება ისე, აი მოვლენათა ისეთი გადაჭიაჭვა ხდება, რომ მაშინ მოსახლეობის აღწერა, მოსახლეობის აღწერის გამო ყველა უნდა დაუბრუნდეს იმ ადგილს, სადაც მისი დაბადებულა და ამიტომ სასტუმროები გადატვირთული იყო და ვერსად ვეღარ მონახეს მას ამის გასაზრდელი და ისინი ათევე ღამეს ყოველ წმინდა ღვთისმშობელი ხდება ესე გამოქვაბულში, სადაც წყემსები ხანდახან საქონელს შერეკავენ ხოლმე და იქ მოწყობილ ბაგეში ხდება ესე იგი შობა ქრისტესი. ანუ ეს არის რაღაც თავდაბლობის საოცარი გამოვლენა და მაგალითი მთელი კაცობრიობას, ამის შემდეგ მიეცა საოცარი მაგალითი თავდაბლობისა და რაღაც ქრისტიანობა სწორედ აი თავდაბლობაზე დგას. და აქ თან გარდა იმისა, რომ როგორც ყალბო და მასმათ მას აღნიშნავთ თქვენს, თქვით ახლა თავდაბლობაა კაცობრიული, ესეც კაცობრიობის სიგლახაკეც არის წარმოჩენილი, ხო, აქ რომ ანუ გამოქვაბულში, სადაც აი იკონოგრაფიაშიც რომ ერთად არის ადამიანის ცხოველიც, სპირიტულ მდგომარეობამდე რო იყო დაცემული ადამიანი, ამასაც აღნიშნავს და ამასაც უსწორს. და იყო დაცემული და მიეცა მას საშუალება უკვე სულიერი აღმასვლისა. შობის იკონოგრაფია და თვითონ დღესასწაული ამასთანავე არის რა თქმა უნდა წინა სახეზიარების საიდუმლოსიც. რადგან პური ჩვენი ხსნა. ანუ ბეთლემის გულის ბეთლემი როგორც პურის სახლი. როგორც პურის სახლი და როგორც ზიარების წინა გამზადება. სხვადასხვა საქარის ერთ დოგმატური დეტალიც ხო თვითონ შებორკილებულობა რასაც უკავშირდება მაცხოვარი რომ შეკრულია და ისეა მწოლარე ბაგაზე, ანუ ის რომ მაცხოვარმა მიიღო სწორედაც შეკრული ბუნება განკაცების პერიოდში, ანუ კაცობრიული დაცემული, შეკრული, შებორკილებული სხეული მიიღო, აი აქედან გამომდინარე, როგორც უნდა გიგონოსული აღნიშნავს. ჩვენ ცოდვი ზოგადად სახვევი, ანუ ცოდვით როგორც სახვევი გულისხმობა რაში ჩვილი ეს არის, დიახ, რომ ქრისტემ ესე იგი ჩვენი დაცემული ბუნება და ზენებული ბუნება სრულად რომ მიიღო კაცობრივი, ამას განასახლებს ეს სახვევები, რომელშიც მაცხოვარი იქნა დედის მიერ. და ამის გავრცელება იკონოგრაფიაში ლაზარეს აღდგინება. ლაზარე ზუსტად ისე აღდგება, ისეთივე სახვევებით შეკრული, როგორადაც ჩვილი იესოა ბაგაზე. ერთი შეხედვით თითქოს ეს არის ჩვილთა შეგრაგმის წესი, მაგრამ სახისმეტყველება, როგორც არაერთხელ მოგახსენეთ, მრავალგანზომილებიანია და ის ამასთანავე გვიჩვენებს, როგორც თქვენ ბრძანებით ბატონო გიორგი ცოდვით შებორკილებას, ისევე როგორც აი ლაზარეს აღდგინებაში განხსენით და ვიდოდეს. ეს არის რომ როგორც მამები განმარტავენ მითითებას საბოლოოდ ცოდვისგან გამოხსნაზე. ჰეროდე არ გვიხსენებია, მგონი ჰეროდეს შეეშინდება, ძალიან შეეშინდება ამისა, როცა ის შეიტყობს მოკვთაგან ქრისტეს შობის შესახებ და არა მარტო ჰეროდეს, იერუსალიმის შეძრწუნდება, როგორც მათეს სახარებაში აღნიშნული და საინტერესოა, რატომ წესით უნდა გახარებოდათ იუდეულებს, რადგან ისინი ამას საუკუნეების განმავლობაში ელოდნენ. ეს მეტყველებს იმაზე, როგორც განმარტავენ, რომ მათ ეშინოდათ ომისა, სისხლის ზღვისა, რადგან იცოდნენ
ჰეროდეს უკეთურება, რომ ეს ის ძალიან სასტიკი ადამიანი იყო და რომ ადვილად არ დათმობდა ტახტს, ასე ფიქრობდნენ და აქედან გამომდინარე, ანუ ერთი მხრივ თითქოს უნდოდათ მესია, მაგრამ მეორე მხრივ ეშინოდათ და ეს მეტყველებს იმას, რომ მაინც მიწიერი წარმოდგენა და გაუკუღმართებული წარმოდგენა ზოგადად დამოკიდებულება ჰქონდათ ქრისტეს მიმართ. მას მაინც მიწიერად აღიქვამდნენ, რომელიც სათავეში უნდა ჩაძგომოდა მათ ქვეყანას, რომელიც ერთ-ერთ პროვინციად იყო რომის იმპერიის აქციეული და რომელთა უღლისგან ვინც მას გაათავისუფლებდა. ანუ სწორი დამოკიდებულება მაინც არ ჰქონდა ისეთი, როგორც უნდა წესით ქონოდათ, ვინაიდან უფალი პირველ ყოვლისა მათ ამზადებდა ქრისტესთან შესახვედრად, რადგან მათ წიაღში განხორციელდა ღვთის ძე, მაცხოვარი სოფლისა. ჩვენი გადაცემა დასრულდა. დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ქრისტეშობის შესახებ. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი გიორგი თოდუა, ბატონი რევაზ მუნჯირიშვილი, ქალბატონი ასმათ ოქროპერიძე. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ჩვენ გემშვიდობებით, ქრისტეშობის მადლი შეგეციოთ.